მოგესალმებით. Პირველ რიგში უნდა გამოვიხმაურო რომ პროკურატურაში დაწყებულ გამოძიებას, მიმდინარე გამოძიებას, რამე თუ როგორ ხედავთ, არ წყდება მცდელობა საკითხის პოლიტიზირების, რაც არის აბსოლუტურად მიუღებელი. Ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ გამოძიება უნდა დასრულდეს და მხოლოდ ამის შემდგომ უნდა გავაკეთოთ ჩვენ საბოლოო დასკვნები. Საკითხი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერი სახის პოლიტიზირება და პოლიტიკური სპეკულაციები ამ საკითხთან დაკავშირებით უბრალოდ დამაზიანებელია ქვეყნისთვის. Ამიტომ არის აბსოლუტურად მიუღებელი და დაუშვებელი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აზერბაიჯანი არის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი და ეს ასე გაგრძელდება ნებისმიერ შემთხვევაში. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ სწორედ ამიტომ ვერც გამოძიების დაწყების ფაქტი, რომელიც სრულად საქართველოს საშინაო საქმეა, და ვერც გამოძიების შედეგად ახლად გამოვლენილი გარემოებები, რომელიც ჩვენ უკვე გაუზიარეთ ჩვენს აზერბაიჯანელ კოლეგებს, ვერ დააზიანებს ჩვენს ორ ქვეყანას შორის სტრატეგიულ პარტნიორობას. ეს არის ხაზგასმით აღსანიშნავი და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ყველას. არ მოვახდინოთ საკითხის პოლიტიზირება. ეს არის ქვეყნის ინტერესებშიდან გამომდინარე. Შემდეგი საკითხი, რომელზეც ჩვენ დღეს უნდა ვიმსჯელოთ, გახლავთ ის საგადასახადო შეღავათები, რომელზეც მუშაობა ჩვენ დაიწყეთ 2019 წლიდან, მაშინ ჩვენ საგადასახადო კოდექსში შევიტანეთ ცვლილება, შესაძლებლობა, მექანიზმი, რომელიც გვაძლევს დღეს შესაძლებლობას კომპანიებს, რომელსაც მივანიჭებთ საერთაშორისო კომპანიების სტატუსს, დაუწესდეთ მნიშვნელოვანი საგადასახადო შეღავათები. ეს არის როგორც საშემოსავლო, ასევე მოგების გადასახადის შეღავათები, დაახლოებით ეს მცირდება 5%-მდე. Რატომ არის დღეს ასე მნიშვნელოვანი? ეს არის მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ მოგეხსენებათ პოსტპანდემიური ეკონომიკური აღდგენის პერიოდში გლობალური კონკურენცია, ეკონომიკური კონკურენცია იქნება უაღრესად მძაფრი და ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას როგორც ქართულ კომპანიებს მიიღონეს სტატუსი, საერთაშორისო კომპანიის სტატუსი, ასევე საერთაშორისო კომპანიებს შეუქმნათ კომფორტული პლატფორმა იმისთვის, რომ საქართველოდან იმუშაონ. ძირითადად ჩვენ დღეს მივიღებთ გაწყვეტილებას და ვიმსჯელებთ, რომელი დარგების, რომელი მიმართულების კომპანიებზე დავიწყოთ და შევქნათ მექანიზმები მსგავსი სტატუსის მისაღებად. პირველ რიგში ეს იქნება საზღვაო ბიზნესთან დაკავშირებული კომპანიები და ასევე IT კომპანიები. მოგეხსენებათ, ეს ორივე მიმართულება არის უაღრესად მნიშვნელოვანი როგორც გლობალური ეკონომიკის განვითარებისთვის, ასევე საქართველოსთვის. Რამე თუ ტრანსპორტი და ლოგისტიკა ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკის სექტორია, ისევე როგორც IT მიმართულებაში გვაქვს სერიოზული რესურსი, რომელიც სრულად არის ასამუშავებელი. Ბოლოს მითხა გამოვიხმაურო, მოგეხსენებათ დღეს პირველი მთავრობის ხდომა, როდესაც ქალბატონი თეა ტოლუკიანი, ჩვენი იუსტიციის მინისტრი, ჩვენთან ერთად აღარ არის, მან დატოვა მთავრობის შემადგენლობა. Მას მინდა მადლობა გადაუხადო უაღრესად ნაყოფიერი 8-წლიანი შრომისთვის საქართველოს მთავრობაში და მინდა ხაზგასმით აღნიშნო მისი პერსონალური წვლილი საერთოდ მართსაჯულების სისტემის ჰუმანიზაციის პროცესში. ასევე მინდა ჩამოთვალო ის მიმართულებები, სადაც ქალბატონმა თეამ მნიშვნელოვანი ღვაწლი და პროგრესი ანახა ქვეყნის განვითარებაში. ეს არის აღდგენითი მართსაჯულების სისტემის ჩამოყალიბება, დანაშაულის პრევენციის მექანიზმების დანერგვა, ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა რესოციალიზაციის და რეაბილიტაციის პროგრამების დანერგვა, რაც მთავარია მთლიანად სისტემის ჰუმანურობის, უფრო მეტი ჰუმანურობისკენ გადადგმული ნაბიჯები. გარდა ამისა, უნდა გვახსოვდეს, რომ დღეს რომ საქართველოში გვაქვს არასრულწლოვანთა ერთ-ერთი საუკეთესო კოდექსი არის ქალბატონი თეას დამსახურება, ისევე როგორც ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში მიღწეული წარმატებები ასევე უკავშირდება ქალბატონ თეას სახელს. მინდა მას წარმატებები უსურვო ახალ სტატუსში პარლამენტში, სადაც დარწმუნებული ვარ, რომ მისი მოღვაწეობა იქნება ასევე წარმატებული და ნაყოფიერი. მადლობა მედიასა, დავიწყოთ მუშაობა.